ქუთაისის საქალაქო სასამართლოში ქართული ოცნების აქტივისტების პროცესი 21 აგვისტოსთვის გადაიდო. მიზეზი არ საკმარისი მტკიცებულებები გახდა დღეს საქმის არსებითი განხილვა უნდა შემდგარიყო. კოალიციის აქტივისტებს ბრალად ამოქცევლების მოსკიდვა ედებათ. ხუთი დაკავებულიდან სამს სასამართლომ უკვე ორთვიანი წინასწარი პატიმრობა მიუსაჯა, ორი კი 3000 ლარიანი გირაოს გადახდის შემდეგ გაათავისუფლა. სასამართლოს შენობასთან დღეს ქართული ოცნების აქტივისტები და დაკავებულების ოჯახის წევრებიც იყვნენ შეკრებილი. სხდომა ფაქტობრივად არ ჩატარებულა, ანუ ბრალდების მხარეს პროკურორს არ ქონდა წარმოადგენილი სათანადო მტკიცებულებები, რის საფუძველზეც სხდომა ჩატარდება 21 რიცხვში. მორიგი სხდომა.